გადაცემა ქუთაისელი ექიმების მეორე ბლოკის სტუმარი გახლავთ ქალაქ ქუთაისის მულტიპროფილური კლინიკა უნიკალმედის უროლოგიური სამსახურის ხელმძღვანელი ახალგაზრდა პერსპექტიული და ნიჭიერი ექიმი უროლოგი ბატონი ლევან შავლაპაძე. ლევან, მოგესალმებით. მოგიყვეთ გაბატონო და მონა მოგესალმებით. ბატონო ლევან, თქვენ გაქვთ უკვე საკმაო სტაჟი დიდი ხნის, მუშაობთ თქვენი პროფესიით და ძალიან კარგად იცით, რომელი უროლოგიური დაავადებებია გავრცელებული ყველაზე ხშირად და როგორია მათი მკურნალობის ან პრევენციის გზები. მივესალმები პირველ რიგში მაყურებელს, მთელ ქალაქს, ყველას, ვინც ზოგადად დაინტერესებულია საკუთარი ჯანმრთელობით. რაც შეეხება უროლოგიურ დაავადებებს, გახშირებულია, რა თქმა უნდა, და ყველაზე ხშირ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, სეზონურად, უფრო განსაკუთრებით, თავს იჩენს საშარდეგზების ინფექციები, რომელსაც, ასე ვთქვათ, არა აქვს ასაკი. სქესს შორის განსხვავება ის არის, რომ ხშირ შემთხვევაში მდედრობითი სქესის წარმომადგენლებში უფრო ხშირია ასეთი საშარდეგზების ინფექციებით. ვიდრე მამაკაცებში. მომართვიანობაც და ავადობაც და მომართვიანობაც. კარბატონები უფრო ხშირად მომართავენ, ვიდრე მამაკაცები. რაც შეეხება მამაკაცებს, უკვე დაახლოებით 50 წლის ზემოთ, ну, უფრო და 60 წლის შემდეგ, შარდვასთან დაკავშირებული პრობლემების გამო უფრო არის მათი მიმართვა ექიმებთან. უროლოგთან და ამის გამომწვევი მიზეზები ძირითად შემთხვევაში არის პროსტატის ჰიპერპლაზია, რომელსაც ადენომასაც ეძახიან. ჩვენ მოგვიანებით ვისაუბრეთ ბატონო ლევან უფრო დაწვრილებით პროსტატაზე, ეხლა თუ შეიძლება შარდკენჭოვან დაავადებებზე ვისაუბროთ. სტატისტიკის მიხედვით საქართველოში ძალიან ბევრი ადამიანი, როგორც ქალბატონები, ასევე მამაკაცები ავადობენ ამ დაავადებით და რა იწვევს ამ პრობლემებს? ესე იგი, შარდკენჭოვანი დაავადებებით ავადობს უამრავი ადამიანი დედამიწაზე და არა მარტო საქართველოში, საქართველოში ჩვენს რეგიონშიც ხშირია ამათი შემთხვევები. ხშირ შემთხვევაში კლინიკური გამოვლინება შარდკენჭოვანი დაავადებების დროს არის შეტევითი ხასიათის გევლი, რომელსაც თირკმლის კოლიკა ეწოდება. ამ სახით პაციენტები უფრო ხშირად მიმართავენ საავადმყოფოს კლინიკებს, ექიმებს. უფრო რომ დავა კონკრეტოდ, ბატონო ლევან, როდესაც ეგრეთ წოდებული კენჭის გავლა აქვს ადამიანს, რა სიმპტომები ახასიათებს ამ დროს? ეს არის ძლიერი ტკივილი შეტევითი ხასიათის, რომელიც ეწყება წელისარეში, დამოკიდებულია იმაზე, რომელი თირკმიდან არის მიგრაცია კენჭის და შესაბამისად შარდსაწვეთის საპროექციო არეზე. თირკმლიდან მომავალი სადინარია, ესე ხალხისთვის უფრო გასაგებენაზე რო ვთქვათ, მიგრირებული კენჭი იწვევს მის პროექციაზე მთელ სიგრძეზე ტკივილს. ირადირდება, გადაეცემა ტემპერატურა ხშირად თირკმლის დასაწყისში არ გვხვდება. ძირითადად მეტნაკლებად ტემპერატურა არ არის აქ წამყვანი სიმპტომი, რამდენადაც ტკივილი არის ღებინების შეგრძნება. ზოგიერთ პაციენტში შეიძლება თვითონ ხებინებაც იყოს სტანდარტული. დამახასიათებელი სიმპტომები არის ის, რომ იწყება ტკივილები ძლიერი შეტევითი ხასიათის წელისარეში, გადაცემით ქვედა საშარდეგზების მიდამოებში, ანუ მუცლის წინა მხარეს, მუცლის წინა ქვედა მხარეს და სასქესო ორგანოებში. როგორ შეიძლება ბატონო ლევან ავიცილოთ შესაძლო უროლოგიური გართულებები, თუ გნებავთ იგივე აი ეს შარდკენჭოვანი დაავადებები? ხო, ну შარდკენჭოვანი დაავადებების ჩამოყალიბების თავიდან აცილება ზართული თემა, იქიდან გამომდინარე, რომ ისე გამომწვევი მიზეზები არის უამრავი ფაქტორი. ერთ-ერთი ვისაუბრეთ, რომ არის გენეტიკური ფაქტორი, კვების რაციონი, ასევე ანატომიური თავისებურებანი. ამ შემთხვევაში კენჭის ჩამოყალიბებასთან ბრძოლა, უფრო ალბათ გვიანდელ სტადიაზე ხდება დიაგნოსტირება პირველ რიგში და შესაბამისად ჩამოყალიბებული კენჭს უკვე შემდეგ უკვე უნდა მკურნალობა კონსერვატიული გზით, რომელსაც მედიკამენტოზური მკურნალობა, ლითოლიზური ჯგუფის პრეპარატებით მკურნალობა ეწოდება და ქირურგიული გზით. ბატონო ლევან, ჩვენ გქონდა გადაცემის დასაწყისში საუბარი პროსტატაზე. ახლა თუ შეიძლება უფრო ვრცლად რომ ვისაუბროთ, პროსტატა მამაკაცებში გავრცელებული ყველაზე ხშირი უროლოგიური დაავადებაა. და რომელ ასაკში ეწყებათ ეს დაავადება მამაკაცებს? მოდი დავიწყოთ ეგედან, რომ რა არის პროსტატა, ამასთან დაკავშირებით შეიძლება ყველას არ ქონდეს ამდულად ინფორმაცია, იმიტომ რომ ხშირად მოდიან პაციენტები და ამბობენ, რომ იცით რა ექიმო, პროსტატა მაქვს, პროსტატა ყველა მამაკაცს აქვს. ეს არის ფაქტიურად ამას მოიხსენებენ მამაკაცის საშვილოსნოდაც, უდიდეს როლს ასრულებს განაყოფიერებაში. აი ასაკი, რომელსაც ქვია უკვე ეს ხანდაზმული, დავარქვათ ასე, დაახლოებით 45 წლის ზემოთ პროსტატის
ჰიპერპლაზია და პროსტატის ზომაში ცვლილებები და გადაგვარებები ჩვენთან მოსული პაციენტების უმრავლესობას უკვე აქვთ დაახლოებით, აი როგორც ეს შორს წასულ შემთხვევებში. ასაკში, ასაკის მატებასთან ერთად თანდათან იწყება უკვე მოშარდვის პრობლემები, რომელიც იმდენ, ნუ, ქრონიკულად მიმდინარეობს, შესაბამისად არა აქვს ესეთი გამოვლენა, რომ ადამიანმა ადგეს უცებ აი წავიდეს ექიმთან და მიშველი ეტყვები და რამე სიცოცხლის სიკვდილის შიშს არიწვევს. შესაბამისად ხვდებით უფრო შორსასულ შემთხვევებში ასეთ დაავადებებს და მომართვიანობაც მაგიტო გვაქვს აი ზრდასრულ ხანში შესულ ასაკში პროსტატის ადენომებთან დაკავშირებით. რა შეეხება თვითონ ადენომას, ეს არის პროსტატის ჯირკვლის ჰიპერპლაზია, ანუ ჰიპერპლაზია ნიშნავს მისი ქსოვილების გამრავლებას და გამრავლების ხარჯზე გადიდებას. ხშირ შემთხვევაში პროსტატის ადენომები არის კვანძოვანი ფორმის, რომელიც აი მამაკაცებში ასე თქვა ითვლება პირველ თითქმის, ნუ, სადღაც სტატისტიკურად გახშირებულ დაავადებად პროსტატის კიბოს წინამდებარე დაავადებას. ბატონო ლევან, ახლა თქვენ ახსენეთ სიმსივნე და რამდენად ხშირია ონკო უროლოგიური დაავადებები. საკმაოდ გახშირებულია, საკმაოდ შემცირო გაახალგაზრდებულია ასაკი. ეს იმიტომ, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნაკლებად ვცდილობთ თითოეული ჩვენთაგანი პრევენციის, პროფილაქტიკის პრევენციის ჩატარებას, თუნდაც გეგმიურ ამბულატორიულ პოლიკლინიკურ მომსახურებაზე მისვლას, რომ წინასწარ სათავეშივე თავიდანვე ამოვიცნოთ დიაგნოზი, დავსვათ და დავიწყოთ პროფილაქტიკური მკურნალობა. და რაც შეეხება ონკოლოგიური დაავადებების, ასე ვთქვათ, მკურნალობა, ლობაში მთელ სოფლიოში წამყვანი არის ადრეულ სტადიაზე დიაგნოსტირება და შემდგომი მკურნალობა. ლევან, როდესაც ადამიანს, მამაკაცებს აქვთ პროსტატის პრობლემა, რა ჩივილებით მოგმართავენ? ესე იგი, მომართვიანობა ამბულატორიაში ხდება შარდვასთან დაკავშირებული ჩივილებით. პროსტატის ჯირკვლაში აი ეს ანატომიურ თავისებურებებს ეხანდელ ნათქვამს, რომ გაგრძელება გავაკეთო და გავუსვა ხაზი. შარდის ბუში, საშარდი, ქვედა საშარდი სისტემა, ქვედა საშარდი გზები გრძელდება შარდის ბუშტიდან, შარცადენმილში, შარცადენმილიდან კი გარეთ გამოიდევნება ეს შარდი. აი შარცადენმილის გარკვეული ნაწილი, რომელიც შარდის ბუშტიდან გამოსავალია, პირდაპირ არის პროსტატის ჯირკვალში გამავალია, ასე ვთქვათ. შესაბამისად, როდესაც უკვე პროსტატის ჯირკვალი იწყებს მოცულობაში მომატებას, ეს იწვევს საშარდეგზების დეფორმაციას, შარცადენმილის დეფორმაციას, ზეწოლას, კომპრესიას ამ პროსტატის ჯირკვლის მიერ და ვითარდება ჩივილები შარდვასთან დაკავშირებული, რომელსაც სამედიცინო ენაზე დიზურიულ ჩივილებს ეძახიან. რა შეეხება ჩივილებს კონკრეტულად, რა ჩივილებით არის მომართვიანობა, ეს არის გახშირებული შარდვა და ხშირ შემთხვევაში ეს არის ღამის შარდვა, შარდზე გასვლის მოთხოვნილება ღამის საათებში, ძილის პერიოდში რამოდენიმეჯერ გამოიღვიძებს პაციენტი, ნუ, ეს არის შემაწუხებელი ნიქტურია, ასე ვთქვათ, რომლის გამოც პაციენტები მომართავენ. ჩვენ პირობებში, სამწუხაროდ, ჩვენ რეალობაში მომართვიანობა ძალიან მცირე არის მამაკაცებისა, მასაკის და ხშირ შემთხვევაში გვიწევთ უკვე გადაუდებელ ამბულატორიაში პაციენტების შარდის შეკავებით უკვე მიღება, რომელსაც უკვე მწვავე პირობებში ჭირდება შარდის პასაჟის აღდგენა, როცა ფიზიოლოგიური გზიდან ვეღარ ხდება უკვე შარდვა, მწავედ უნდა გაკეთდეს აუცილებლად კათეტერიზაცია, თუნდაც შარდის ბუშტის მოიხსნა შარდის შეკავება, შემდეგ უკვე გეგმიურად პაციენტის გამოკვლევა, დიაგნოზის დასმა და შემდგომი მკურნალობის გაგრძელება. ლევან, ძალიან ხშირად გამიგონია და მსმენია ასეთი რამ: წვა მოშარდვის დროს. ეს არის სიმპტომი, რომელიც არავითარ შემთხვევაში არ უნდა დარჩეს ადამიანს უყურადღებოდ. რატომ? ყველა სიმპტომი, ეს იქნება ტკივილი, თუნდაც შარდის გაძნელება, შარდის შეკავება და ასე შემდეგ, ერთ-ერთი მათგანი არის წვა შარდის დროს, რომელიც რაღაც დაავადების სიგნალი და მიმანიშნებელია. შესაბამისად, არ უნდა იყოს მეთოლყური, ასე თქვა, ყურადღებიდან ამოვარდნილი ეს სიმპტომი. აი, წეხან საუბრობდით პროსტატასთან დაკავშირებით, პროსტატის ონკოლოგიური დაავადებების დროს, როდესაც არ არის დიაგნოსტირებული და რეალურად პაციენტი მიმართავს ამბულატორიულად ექიმს და ამბობს, რომ აქვს დისკომფორტი შეგრძნება მცირე მენჯის არეში, თუნდაც წვის შეგრძნება შარდვის არეში, ერთ-ერთი შესაძლოა ერთ-ერთი სიმპტომი იყოს იმისა, რომ აქ არის პროსტატის თუნდაც ონკოლოგიური დაავადება, თუნდაც ჰიპერპლაზია, იგივე კეთილთვისებიანი ადენომა. დანარჩენი უფრო ხშირ შემთხვევებში შარდვის დროს წვა, ნუ, არის შარდის ბუშტის ანთებიდან გამომდინარე, შარცადენმილის ანთებიდან გამომდინარე, შარდკენჭოვანი დაავადებები, ზოგადად დაავადებებიდან გამომდინარე, ასევე არის შარდის
დვის დროს წვა გამოხატული თირკმელ განჯოვანი, ნუ ზოგადად დაავადებების დროს. ანუ ყველა შემთხვევაში ადამიანმა უნდა მიმართოს ეს არის სიგნალი რაღაც დაავადების არსებობის საშარდე სისტემაში, რომლის გამოც ადამიანმა უნდა მიმართოს ექიმს და მოხდეს დიაგნოსტირება, სწორი დიაგნოსტირება და სწორი მკურნალობა შესაბამისად. რა სახის უროლოგიური ოპერაციები კეთდება თქვენთან კლინიკა უნიკალმეჩი და რამდენად მაღალ სამედიცინო დონეზე ხდება შარდსასქესო სისტემის სრული კვლევა? ჩვენს კლინიკაში კეთდება უროლოგიური ოპერაციების ენდოსკოპიური მიმართულება გვაქვს განვითარებული, ასე ვთქვათ, სახალხო და ხალხი, ნუ რასაც პაციენტები უბნება, იმას ვარქვევი მეც სახალხოდ. ეს არის უსისხლო ტიპის ოპერაციები, იგივე პროსტატის ჯირკვალზე, იგივე შარდკანჯოვანი დაავადებების დროს, იგივე შარდის ბუშტის წარმონაქმნობობითი წარმონაქმნების დროს. აი, რაც შეეხება არსებობს ასეთი მიმართულება, ენდოუროლოგია, რომლის სრული კომპლექტაციაც აქვს კლინიკა უნიკალმეც, გულისხმობ აპარატურას, ინსტრუმენტებს, რესურსს. შესაბამისად, პაციენტის მომართვიანობიდან გამომდინარე, რა ტიპის უროლოგიური ჩარევას დაჭირდება თითქმის ყველა ოპერაცია კეთდება თქვენთან. ასევე კეთდება ღია წესით ოპერაციები, იგივე პროსტატაზე, იგივე თირკმელზე, შარდსაწვეთის ანატომიურ თავისებურებანზე. ეს არის სტრიქტურა, შევიწროება შარდსაწვეთის, რომლის პლასტიკური აღდგენა ხდება შარდსადენი მილის შევიწროებების დროს, შარდსადენის პლასტიკური აღდგენა ხდება. გვაქვს ლაპაროსკოპიული მიმართულება ასევე უროლოგიაში, ანალოგიურად თირკმელზე, ზედა შეშერდ გზებზე, შარდგანჯოვანი დაავადებების დროსაც, დიდი ზომის თირკმის კისტების დროს ვაკეთებთ. მარსუპიალიზაცია არის ასეთი თირკმის რეზექცია ხდება, თირკმის კისტის რეზექცია უბრალოდ, რომლის ფონზეც ეს და ფართო დრო გავავრცო და ყველა დაავადებაზე სათითაოდ ვისაუბრო, შორსაგვიყვან სისტემები, უბრალოდ ვიტყვიერთ, რომ დიდი ზომის კისტა დაახლოებით 8-12 სანტიმეტრი ზომის, რომელიც ქონია ჩვენ პრაქტიკაში, სხვა ორგანოებზე ზეწოლის გამო პაციენტებმა მოგმართენ ჩივილებით, დისკომფორტით, საკმაოდ წვავეთ კივილებით, მარჯვნივ მარცხნივ გააჩნია რომელი ლოკალიზაციის არის. შესაბამისად, ჩვენ დავგეგმეთ, გამოვიკვლიეთ და პაციენტს ჩაუტარდა ლაპაროსკოპიული გზით ამ ტიპის ოპერაცია. არა ჩვეულებრივად გზნობენ თავს, ყოველ შემთხვევაში უროლოგიური პრობლემები არ აწუხებთ. ასევე ხშირი არის ჩვენთან ოპერაციები, ტრანსურეთრალური რეზექციები. ტრანსურეთრალური რეზექცია ეს არის შარდსადენი მილიდან ისევ ხალხურად ჭყალებში უსისხლო ტიპის ოპერაცია, რომელიც მოიცავს პროსტატის, ჩვენთვის გავუკვე კარგად ცნობილი, პროსტატის რეზექციას, პროსტატის ჯირკვლის რეზექციას და ასევე შარდის ბუშტის მოცულობით წარმონაქმნების რეზექციას. ბატონო ლევან, ესეთი შეკითხვა მაქვს, რომელსაც ხშირად ახალგაზრდები, ანუ ახალგაზრდა თაობა სვამს ხოლმე. რამდენად ახდენს გავლენას უროლოგიური დაავადებები სქესობრივ ურთიერთობებზე? აქვს რაიმე კავშირი? უროლოგიური დაავადებები, აი, არსებობს ისეთი დაავადებები, რომლებიც, აი, რო გითხრათ ახლა სქესო, თქვენ თუ მეკითხებით სქესობრივ დისფუნქციაზე, ერექციულ დისფუნქციაზე, არის კავშირში უროლოგიურ დაავადებებთანაც ეს ყველაფერი. ხშირ შემთხვევაში ძირითადად წამყვანი მაინც სქესობრივი გზით გადამდები ინფექციებია, რომლებიც შემდგომში უკვე ეს ბაქტერიული ფლორა იწვევს თუნდაც ათასლე ჯირკვლების დონეზე, მისი დანამატების დაზიანებას, მილაკების დაზიანებას, პროსტატის სეკრეტის შემცირებას. პროსტატიტები, ეს არის პროცესები, რომლების დროსაც ვითარდება უკვე სკლეროზირებადი, ფიბროზული ქსოვილების ჩალაგება პროსტატის ჯირკვალში, რომელიც ასევე წინასახეა იმ ჩვენი კარგად ცნობილი პროსტატის ადენომებისა და ჰიპერპლაზიების. რა თქმა უნდა, აქვს კავშირი სწორი სქესობრივი ცხოვრება, სწორი ჯანმრთელობის, ალბათ ასაკში სწორი ჯანმრთელობის გარანტიას არ ვიცი რამდენად მოგცემს, მაგრამ საწინდარი არის. ბატონო ლევან, ჩვენ ყველა ექიმს ვთხოვთ მაყურებლების ინტერესებიდან გამომდინარე რჩევა ექიმისგან, ამ შემთხვევაში რჩევა უროლოგისგან. რას გვირჩევთ? რჩევა, აი, რაც ვისაუბრეთ ამ თემიდან გამომდინარე, უფრო ფართო მცნება და ფართო დარგია უროლოგია, ყველა კითხვას ახლა ნამდვილად ვერ გავცემთ ამომწურავ პასუხს, თუმცა მე თქვენგან მაქვს ინფორმაცია, რომ ეს პირველი არ იქნება ჩემი თქვენთან სტუმრობა და როდესაც აი მეორე შემთხვევებზე და მესამეზე უკვე სხვანაირად ვისაუბრებთ, უფრო ცალკეულ დაავადებებს გამოვიტანთ და ახსნეთ ამ ყველაფერს და პაციენტიც უფრო ინფორმირებული გახდება. სწორი ინფორმაცია, ჩემი აზრით, პირველ რიგში სწორი ინფორმაცია უნდა მიეწოდოს პაციენტებს. ნებისმიერი კივლის გამოვლინების დროს
მიმართონ შესაბამისი პროფილის ექიმს. პრევენცია სხვა არაფერია თუ არა პაციენტის მისვლა ექიმთან. პირველ რიგში, ექიმის გადაწყვეტილებით და დანიშნულებით უნდა გაკეთდეს ანალიზიც, ულტრაბგერითი კვლევაც თუ კვლევის გაღრმავება საჭირო ისიც, რომ მივიდეთ სწორ დიაგნოზამდე და სწორი დიაგნოზი კიდევ ერთხელ ვიმეორებს სწორი მკურნალობის საწინდარია. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო ლევან, რომ მოიცალეთ და მობრძანდით ჩვენთან სტუდიაში. ჩვენ რამდენიმე დღით ადრე გილოცავთ ახალი 2019 წლის შემოგზანებას და გისურვებთ ჯანმრთელობას. უღრმესი მადლობა, ქალბატონო თამარ, მე ჩემთვის დიდი პატივია თქვენთან ერთად სტუდიაში ჯდომა და პერმაყურებლებთან საუბარი, გულოცავ ყველას, უერთდები, გულოცავ ყველას ამ ბრწყინვალე დღესასწაულს, ახალ წელს, შობას, მრავალს დაგასრულოთ. მინდა მივულოცო ჩემ მეგობრებს, ჩემ კოლეგებს, იმ დიდ კოლექტივს, იმ დიდ ოჯახს, რომელსაც ჩვენ წარმოვადგენთ, კლინიკა უნიკალმედი და მადლობა მინდა გადაუხადო თითოეულ მათგანს, მადლობა მინდა გადაუხადო იმ ახალგაზრდა ბიჭებს, რომლებმაც საფუძველი ჩაუყარეს ამ კლინიკის დაარსებას და მათი დამსახურებით, რაც გვაქვს საშუალება უროლოგიაში დავეხმაროთ პაციენტებს ახალი ანუ 2019 წლის დასაწყისიდან უფრო მეტი გვექნება ამ თემაზე შემდეგ გადაცემაში. კი ბატონო, სიამოვნებით. როცა შევძლებ და მოვახერხებთ, ვისაუბროთ. დიდი მადლობა თქვენ. და ეს არის ბრავალს გილოცავთ, იყავით ჯანმრთელები. რავი, გისურვებთ ყველაფერ კარგს. გმადლობთ. თურფასო ტელემაყურებლებო, გადაცემა ქუთაისელი ექიმების დღევანდელი გამოშვება ამით დასრულდა. მე სიამოვნებით გილოცავთ და საუკეთესო სურვილებით 2019 წლის შემოგზანებას. ეს წელი ყოფილიყო თქვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, თქვენი ოჯახებისთვის, თქვენთვის თურფასე ადამიანებისათვის ბედნიერების მომტანი. ჩვენ გემშვიდობებით 2019 წლამდე, ბედნიერებას გისურვებთ.